დილამშვიდობისა დღეს 18 მაისია, პარასკევი, პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით, ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გვიხარია რომ დღესაც გვეძლევა თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა და ვიდრე გადაცემის ანონსს წარმოგიდგენდეთ, მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ დღევანდელ დღეს ჩვენთან ერთად იწყებთ. ტრადიციას არ დავარღვევთ და საეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს დიდმოწამე ირინა მაკედონელის ხსენებას და ქალწულ მოწამე საგდუხტს მოიხსენიებს, ასევე აღინიშნება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ბარძიმის შეუსმელის ხსენების დღე. ჩვენ ღვთისმშობლის და დღეს მოხსენებული წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. და დასაწყისში მოკლედ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს ანონსი. სიამოვნებით ტრადიციას არც ამჯერად დავარღვევთ და გადაცემის პირველ ნაწილში სასულიერო პირს ვუმასპინძლევთ. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება კიკეთის წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და ჩვენ ვისაუბრებთ და შევაჯამებთ 17 მაისის ღონისძიებებს. დღეს 18 მაისს მუზეუმის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ხვალ კი 19 მაისს დაგეგმილი არის აქცია ღამე მუზეუმში, თუ რა იგეგმება პროექტის ფარგლებში. ამის შესახებ ჩვენი სტუდიის სტუმარი საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ბატონი ლევან ხარატიშვილი ისაუბრებს. ასევე გადაცემის მსვლელობისას შემოგვიერთდება ჩვენი განსაკუთრების ხშირი სტუმარი ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი და ჩვენ ოჯახის მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ. 15 მაისს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში შედგა ნიკოლოზ რაჭველის ნაწარმოების ვერცხლისფერი მზე პრემიერა, რომელიც შეასრულა ეროვნულმა სიმფონიურმა ორკესტრმა. ბატონი ნიკოლოზ რაჭველი და ასევე მუსიკოსი კახი სოლომნიშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან. ფიქრობთ, რომ საინტერესო გადაცემა გელოდებათ წინ, ასე რომ გირჩევთ არ გადართოთ სხვა არხზე, სულ რამდენიმე წუთში მცირე ტიხრის შემდეგ მოძღვართან ერთად დავბრუნდებით, დაგველოდეთ. დროებით დავბრუნდებით მამა ანდრია ჯაღმაიძესთან ერთად. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. თქვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა.
მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიჰყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით, წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს. შემოგვიერთდა კიკეთში მდებარე წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე. დაგლოცეთ, მამაო. დაგლოცოთ მართლა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გუშინ დიდი მსვლელობა გაიმართა ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით. ხალხი შეიკრიბა ფილარმონიასთან, როგორც ვიცით, შემდეგ ქაშვეთთან შეუერთდნენ სასულიერო პირების სინოდის წევრები, მრევლი და დიდი მსვლელობით სამებამდე მივიდნენ. საინტერესო არის აი თქვენი შეფასება გუშინდელი დღის, მამაო, როგორ ჩაიარა, როგორ ფიქრობთ, აი რას ელოდით და რამდენად გაამართლა მოლოდინმა? მოლოდინმა სრულიად გაამართლა, ველოდით რომ ამდენი ხალხი იქნებოდა, რადგანაც გამოხმაურება იყო ძალიან დიდი და მზაობა, როგორც ჩანს გუშინდელმა მსვლელობამ როგორც აჩვენა, ჩვენი მრევლი, ჩვენი ეკლესიის გულშემატკივარი ადამიანები ძალიან აი ამ წლების განმავლობაში ძალიან დაიხვეწნენ და ზოგადად როდესაც საუბრობენ ხოლმე რომ ჩვენს ხალხს აკლია რაღაცა დისციპლინა და აკლია მოწესრიგებულობა, გუშინდელმა დღემ აჩვენას სრულიად საპირისპირო ადამიანები ძალიან ადეკვატურად, ძალიან მოწესრიგებულად ემორჩილებოდნენ ყოველ ჩვენს მითითებას. მინდა ვთქვა, რომ ჩვენი საპატრიარქოს განცხადება თავიდანვე, რომ აი ამ დაძაბული დღეების მერე თავი შეეკავებინა ყველას, ვისაც რაღაცა ემოციური ფონი დარჩა და რაღაცა აგრესიული ან რევანშისტული განწყობა ჰქონდა, ამანაც ძალიან კარგად იმუშავა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ფაქტიურად იქ შეკრებილი ადამიანები იყვნენ შეკრებილი ზეიმისათვის და კიდევ უფრო გალამაზდა ეს ოჯახის სიწმინდის და სიმტკიცის დაცვის დღე, იმით რომ ზეიმობდით იმავდროულად მაცხოვრის სადამაღლებას და განწყობა იყო სრულიად საზეიმო. ერთსულოვანი იყო ხალხი, ბავშვებით მოვიდნენ, მრავალშვილიანი ოჯახები, მრავლად იყვნენ მოსული და ძალიან ამაღლებული განწყობა იყო, ძალიან ამაღლებული. არავის არ ეცალა ვინმეზე რაღაცა გაჯავრებით ამ ბრაზით საუბარზე, არც იყო ასეთი განწყობა. აი, გუშინაც საუბრობდით მოწვეულ სტუმრებთან ერთად, მამა ანდრია, რომ უწმინდესის რაღაცა აი სიბრძნე კიდევ ერთხელ თქვათ აი ამ დღესასწაულის დაწესებაშიც გამოვლინდა. მით უმეტეს ეს ჩვენთვის განსაკუთრებით ალბათ საამაყოა, რომ სოფლიოში არ მოიძებნება, ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ჩვენი ინფორმაციით ქვეყანა, რომელიც ასე მასშტაბურად აღნიშნავდეს და არც ისე დიდი ხანია გასული, ხო? 5 წელი არ არის დიდი დრო, თუმცა ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება მასშტაბი აი მონიზების. მომავალწელს ალბათ უფრო მეტი ხალხი იქნება. მე გავყვებოდი აი ამ თქვენ დასმულ შეკითხვას პირდაპირ, რომ უწმინდესის მიერ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ვაქცევთ ამას ყურადღებას, შეიძლება ჩვენ თვითონ ცოტა უფრო მეტად დაკვირვებულები გავხდით.
მისი უწმინდესობა იმდენად აქტუალურ საკითხს წამოჭრეს და დააყენებს ხოლმე, რომ ყოველგვარი ძალდატანების გარეშე ეს ადამიანებისათვის და ძალიან დიდი მასისათვის ხდება პრიორიტეტი. დიახ, აი ახლა ეს ოჯახის სიწმინდის დღეც რაღაცა ყოველგვარი ძალდატანების გარეშე, ახლა ამაზე ლაპარაკიც კი ზედმეტი არის. ეს ხალხი ზოგი რაიონიდან ჩამოვიდა, თან გავითვალისწინოთ, რომ ეს იყო სამუშაო დღე, შუაკვირა სამუშაო დღე. ჩვენ ვფიქრობდით, რომ ძალიან გაუჭირდებოდა ბევრ ადამიანს აქ მოსვლა, მაგრამ როგორც ჩანს, ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ ჩვენს ერთთან სასაუბრო ენა არის ერთ-ერთი სასაუბრო ენა არის ოჯახის ფასეულობებზე საუბარი. და ვინც ამ ადამიანებს ოჯახის ფასეულობებზე, ზნეობაზე, ქრისტიანულ ღირებულებებზე დაელაპარაკება, მათი მსმენელი იქნება ეს ადამიანები. დიახ, გუშინ ჩვენ პატრიარქის მოსაყრე მიტროპოლიტ მასიომ ბრძანა ქადაგებისას, რომ ოჯახთან ბრძოლა ეს არის ღმერთთან ბრძოლა. აი თქვენ როგორ განავრცობდით მამაო მის ამ სიტყვებს? და მე დავამატებდი აქვე, თქვათ აი არის თუ არა ერთგვარი ტენდენცია რაღაცნაირად პროპაგანდა იმისა, რომ თითქოს ოჯახი ნაკლებად მნიშვნელოვანია, სხვა არჩევანი უფრო ღირებულია და ასე შემდეგ და აი საფრთხეები თუ არსებობს ხო და რა თქმა უნდა, ჩვენ გვახსოვს ესეთი ტირაჟირებული ძალიან ბევრმა ტელევიზიამ ბევრჯერ გაიმეორა ესეთი მოწოდებები, რომლის გამეორება არც კი მინდა ყველას ერთს გავიხსენებ, მხოლოდ მე მგონი მენაბდია გვარად მისი სიტყვები იყო, რომ ისტორიულად ოჯახი მუდამ იყო პატრიარქალური ძალადობის ინსტრუმენტი თუ რაღაცა ამისთან. და ეს ისმის საქართველოში? დიახ. გაუცნაურია. დიახ. და ეს რაღაც მე ბევრჯერ გაიმეორეს. როდესაც მეუფე საუბრობს იმის შესახებ, რომ ოჯახთან ბრძოლა არის ღმერთთან ბრძოლა, პირველ რიგში გავიხსენოთ ოჯახი რისგან შედგება, რა სულიერი შემადგენლები აქვს ოჯახს, რა უნდა სუფევდეს ოჯახში. ოჯახში უნდა სუფევდეს ერთმანეთის სიყვარული, უნდა იყოს ერთმანეთის მოთმინება, იმიტომ რომ ყველა ადამიანს რაღაც სისუსტე ახასიათებს და დროთა განმავლობაში რიგრიგობით ვიღაცა გამოავლენს ამ სისუსტეს და ამ დროს გვერდით მდგომა უნდა მას ხელი შეაშველოს. ოჯახს ჭირდება თავდადება, ისე უნდა გიყვარდეს ოჯახის წევრი როგორც საკუთარი თავი, ხო, ეს ზოგადად მოყვასი უნდა გიყვარდეს და მით უმეტეს ოჯახის წევრი. ჩვენთვის ოჯახი არის მცირე ეკლესია. დიახ. აქ მოწყობა ეკლესიურ მოწყობას უნდა გავდეს. ამიტომ, როდესაც ერთგულებას აგდებულად ლაპარაკობენ, როდესაც რაღაც თავისუფლებას გვაწვდიან ისე რომ ვისაც ვისთან უნდა იმასთან რაღაც სასიყვარულო შეიძლება გააბას ურთიერთობები, როდესაც საუბრობენ იმაზე რომ მცირეწლოვანი ბავშვისთვის თავისუფლება ნიშნავს შობელს არ მოусმინოს და თავის ნებაზე აკეთოს ის რაც უნდა, ანუ თავისუფლება მიეწოდება არასწორად. თავისუფლება არ არის აკეთო ის რაც უნდა ადამიანს. თავისუფლება არის აკეთო ის რაც საჭიროა. შეძლო იმის კეთება რაც საჭირო არის. ამ ცხოვრობ რა სოციუმში, შენ თუ არ შეგიძლია იმის კეთება რაც აი ამ სოციუმისათვის არის სასარგებლო, არამედ გინდა რომ თავზე დაიმხო ყველაფერი ისე რომ არ გაითვალისწინო არაფერი და მე შენ თვითონვე იწვნიო შედეგები ამის, ეს რა თქმა უნდა არ არის თავისუფლება. თავისუფლება არ არის, როდესაც ადამიანს დაუძლეველი სურვილი აქვს ისეთი რამე აკეთოს, რომელიც ვნებს ირგვლივ ყოფ ადამიანებს. ეს არის მონობა აი ამ სურვილის. თავისუფლება არის, როდესაც გინდა რომ არ აწყენინო შენს ახლობელს და შეძლებ რომ არ აწყენინო. ხო? ანდა არა უნდა უბრალოდ საკუთარ თავს, რომელზეც მოციქული სიტყვებია, როდესაც საუბრობს აი ამ ცოდვის კანონზე, ამბობს რომ თუ ვაკეთებ იმას, ანუ ვაკეთებ იმას, რისი გაკეთებაც არ მინდა და ვერ ვაკეთებ იმას, რისი გაკეთებაც მინდა. ეს არის სწორედ ცოდვაში ჩავარდნა და თავისუფლების დაკარგვა. დიახ. მამო, აი ბოლო დროს ხშირად ისმის ხოლმე ესეთი სიტყვები, რომ მრევლი დააკლდა ეკლესიას, ეკლესიები დაცარიელდა. აი გუშინდელი ფაქტი რას მეტყველებდა? როდესაც დაიდო ეს კვლევები, ჩვენ მაშინვე აი ინტერვიუებში ვთქვით, რომ ინდიის ბოლო კვლევას ჩვენ ვთქვით, რომ არ ვაყენებთ ეჭვის ქვეშ, მაგრამ არ
არც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამას, იმიტომ რომ ეკლესიის ისტორიაში ხდება რაღაც გარკვეული სინუსოიდას მსგავსია ეს ზოგჯერ მრევლი მატულობს, ზოგჯერ კლებულობს, გააჩნია შეკითხვას როგორ დაუსვამ, თან ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ ბოლო 1 წლის მანძილზე უფრო მეტიც მოედინება ნიაღვარი ცილის წამებისა და კრიტიკისა, ბრალდებებისა, ხო, რაც ეკლესიას არ დაუმსახურებია, თუმცა ჩვენთვის ეს უცხო არ არის. როგორც კი ქრისტიანული თემი ჩნდება, აი დასაწყისშივე, მოციქულების პერიოდშივე და მას მერე პირველი მეორე საუკუნეები იწყება მათი დევნა და ბრალდებები, იცით როგორ ბრალდებები იყო, როდესაც გარეთ ეკლესიის გარეთ დგომ ადამიანს არ ესმოდა რას ნიშნავდა ზიარება და სისხლი და ხორცის მიღებაზე იყო ლაპარაკი, ურცელებდნენ ხმებს, რომ ქრისტიანები თითქოს ნამდვილ სისხლს და ხორცს ჭამდნენ ადამიანის და ჩვილების, ბავშვების. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს დღესაც თუ დაიწყება იგივეს ლაპარაკი, რომ ჩვენ ჭამთ ნამდვილ სისხლს და ხორცს, ეს იქნება სწორედ იმ ცილის წამებების გაგრძელება. ამიტომ ეს ბრძოლა არ დამთავრებულა და ეხლა დღეს ცოტა სხვა ფორმით, თუმცა მაინც გრძელდება. არ ესმით რა, გუშინ ვნახე რამდენი იწვალეს, აი ზოგიერთი ჟურნალისტი იყო 3 საათი არის ჩვენთან ერთად, აი დამწვარი ვარ, ყველანი ვინც იქ იყვნენ მზეზე და ეს ადამიანებიც გაწვალა და როგორც კი მიეცათ საშუალება რომ მეუფისაგან კომენტარი აეღოთ, იმას კი არ ეკითხებიან რაღაცა ეს სადღესასწაულო მნიშვნელობა აი ამ დღისა, რაღაცა საკრალური მნიშვნელობა რა არიან, ამ გამოგიყვანათ ამდენი ხალხი, ხო? ეკითხება როგორი შეკითხვა დავასაცი, ემიჯნებით თუ არა ნეოფაშისტების ძალადობრივ მოქმედებას. 3 საათი იწვალა იმისათვის, რომ რამდენი ჟურნალისტი რეკავს და უნდა მოსაყრისაგან ინტერვიუს აღება და მიეცა ჩავსი და ეკითხება ნეოფაშიზმს ძალადობას ემიჯნებით თუ არა. უნდა გვეთქვა ალბათ, რომ არა, ჩვენ მხარს უჭერთ ნეოფაშიზმს, ძალადობას და ნუ ეხლა იმდენად არაკორექტულია სასულიერო პირს საჯარო სივრცეში დღესასწაულზე მაცხოვრის ამაღლების დღეს კითხო ძალადობას ემიჯნება თუ არა, ეს თვითონ შეკითხვა შეიცავს უკვე ბრალდებას. და რაღაც ფსიქოლოგიურ ძალადობას შეიძლება ითქვა. რა თქმა უნდა, იქ ირგვლივ ხალხი იყო და ცოტა გააღიზიანა ხალხი აი ამ შეკითხვა. ეს სულ ერთია რითი იძალადებს, შეიძლება მიკროფონი ჩაარტყა ადამიანს თავში და ესე იგი ან სიტყვით იძალებს. და ხო და თან გაიმართოს თავი როგორ ჟურნალისტია და ხა მიკროფონი უჭირავს ხელშევა რა. რა შეეხება ეკლესიების მრევლისგან დაცლას, ისიც აღსანიშნავია, რომ უამრავი ახალი ეკლესია აშენდა მამა ბოლო წლებში და შესაძლოა მრევლი გადანაწილდა კიდეც, იმიტომ რომ ხა ვთქვათ ყველა სახლთან, ყველა კორპუსთან არის ახალი ეკლესია აშენებული, ეს ძალიან კარგია რა თქმა უნდა და ბუნებრივია, ვინც ხა შორს დადიოდა ტაძარში, ის თავის სახლთან ახლოს ურჩევნია და გადადის. შესაძლოა ეს ფაქტორიც არის, მაგრამ შესაძლოა არის მეორე ფაქტორიც. შეიძლება მოაკლდა, მაგრამ დროებითია ეს. თუმცა მე რამდენადაც გამოვკითხე, აი საახლობლო წრე ვინც არიან ხულები, მოძღვრები, ისინი ამბობენ რომ იქ არ მოაკლდა. მე კიკეთში დავდივარ და თბილისიდან კიკეთში დადის მრევლი. იქაც არ მოაკლდა. ხო, არ ვიცი, შეიძლება სადღაცაც მოაკლდა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის გადამწყვეტი. 12 იყვნენ მოციქული. 12-მა, მაგრამ მთელი მსოფლიო 12-მა მოციქულმა მსოფლიოს გააგებინა სახარება. დიახ. მამა, ასევე მეუფეშიოსგან წამოვით ასე ვთქვათ, დღეს როგორც იტყვენ მესიჯი წამალ დამოკიდებულებთან დაკავშირებით, მეუფემ განაცხადა, რომ აუცილებელია მათი მკურნალობა, თუმცა ასევე აღნიშნა, რომ ნარკომანია ეს არის ძიმე ცოდვა, ეს არის ბოროტება და ეს არის შხამი. ერთმნიშვნელოვნად, რასაც ეკლესია ქადაგებს, არის რომ ნებისმიერი დამოკიდებულება, აი ადამიანი ხდება და განსაზღვრება დამოკიდებულების არის ის დაუძლეველი სურვილი აქვს რაღაცის კეთების. როგორც კი ადამიანს დაუძლეველი სურვილი აქვს რაღაცის კეთების, ეს ნიშნავს, რომ ის თავისუფალი აღარ არის. და მით უმეტეს, როდესაც ნარკომანიაზე საუბრობთ ჩვენ ვნახეთ აი ამ ბოლო დღეებში რაღაცა საშინელება
რაც ხდებოდა რუსთაველის პროსპექტზე, საშინელება იმ აზრით, რომ რამდენი ჩვენი ახალგაზრდა ყოფილა რაღაცა საშინელ მდგომარეობაში. შეგვზარა, რაც ჩვენ ვნახეთ, იმ მდგომარეობამ, რა მდგომარეობაშიც ბევრი ჩვენი ახალგაზრდა, რომელიც შესაძლოა არის თავისი ნიჭით, თავისი ენერგიით, თავისი, არ ვიცი, ოჯახის წარმომავლობით ძალიან ბევრი ალბათ არ უნდა უჩიოდეს თავისი ოჯახის წარმომავლობას, ეს არაფერ შუაში არ არის მის მდგომარეობასთან. შეიძლება რომ ეს ადამიანები აკეთებენ ძალიან სასარგებლო საქმეს და ამ დროს არიან სრულიად ჩამოშორებული რაღაცა საზოგადოებრივ საქმიანობას. ძალიან დასანანია. ამიტომ, როდესაც ნარკომანიაზე საუბრობთ, აქ საზოგადოებაში გვესმის ხოლმე სხვადასხვა შეფასებები ნარკოდამოკიდებულ ადამიანებთან დაკავშირებით და გასაგებია, რომ ვიღაცას აღიზიანებს ეს და ვიღაცა ფიქრობს, რომ ცოდვაა ეს ადამიანი და სჭირდება რეაბილიტაცია და ჩვენც ამას ვამბობთ, რომ საჭიროა რეაბილიტაცია პირველ რიგში. განსხვავებულია დამოკიდებულება ნარკო მომხმარებელთან, მაგრამ ნარკო რეალიზაციას რაც შეეხება, მე გარწმუნდით, რომ მთელი ერი და ბერი განურჩევნად საზოგადოებრივი მდგომარეობისა, სტატუსისა და ფენისა ყველანი გაერთიანდებიან იმის ირგვლივ, რომ ნარკო რეალიზაციას კაცრი შეზღუდვები უნდა დაედოს. ძალიან კაცრი დამოკიდებულება უნდა იყოს საკანონმდებლო. სისხლიანი პური ასე უწოდა მისმა უწმინდესობამ, ჩვენ გვახსოვს მისი ეს სიტყვები. ამ გზით ნაშონ და უნდა ითქვას, რომ არ არსებობს მსუბუქი და მძიმე ნარკოტიკი. არ არსებობს. როდესაც საუბრობენ კანაპლის მოხმარებაზე, ჩვენ უნდა გადავხედოთ სტატისტიკას და ვნახოთ, რომ შიზოფრენიის 46.7% არის კანაპლის მომხმარებლებზე. ანუ ეს არის ძალიან მძიმე ნარკოტიკის სინამდვილე. და მამა ანდრია ხშირად ისმის ხოლმე, თქვათ, მოწინააღმდეგე მხარის მხრიდან, თქვათ, პირობითად უკვე ასე დავარქმევთ, სხვადასხვა მოსაზრებები, ისინი ცდილობენ გაამართლონ თავიანთი მოთხოვნები და ხშირად ისმის ხოლმე გულწრფელი შეკითხვა. რამდენად აქვთ მათ, თქვათ, აი ეს გააზრებული, როდესაც საქმე ლეგალიზაციას ეხება, რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს ეს ქვეყნისთვის, რომელსაც სხვა ბევრ პრობლემასთან ერთ-ერთ უმძიმეს პრობლემას სახელდება, თქვათ, ტერიტორიული მთლიანობა და დემოგრაფიული პრობლემა. აი ამან რა შედეგი შეიძლება? ალბათ კატასტროფული და დამღუპელი ქვეყნისთვის. აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენთან განვითარდეს ნარკოტურიზმი. თქვენ წარმოიდგინეთ, რა კატეგორიის სტუმრები ჩამოგვივა აქ და ჩვენს ქუჩებში უბრალოდ რა მდგომარეობა იქნება. ჩვენ მეტნაკლებად ვიცნობთ, თქვათ, ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც არიან, თქვათ, ნარკომომხმარებლები. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ეს წაახალისებს გარკვეულ ჯგუფებს სხვა ქვეყნებში და რას მივიღებთ აქ ჩვენ? რას ვნახავთ ჩვენს ქუჩებში? რა მაგალითს დავინახავთ აქ? ხლა ამას წინათ ტურიზმი საერთოდ, სადაც ტურიზმი შედის, იქ იცვლება ძალიან რაღაცა გარემოებები, ფასეულობები იცვლება და ამას თავისთავად გამკლავება სჭირდება. რა კუთხით და გეტყვით, იმ დღეს ბავშვს ვასეირნებდი ვაკის პარკში და ვერც ვიკადრე მისვლა დღისით, ძისით, სკამზე ერთმანეთზე შემჯდარი გოგო ბიჭი რაღაცა იყვნენ ერთ სიყვარულობაში. ვაკის პარკში და რაღაც შორიდან მომეჩვენა, რომ არ იყვნენ ქართველები. ნუ კალთაში ეжда გოგო, ნუ არ ვიცი ხლა ესეთი რაღაცა პირველად ვნახე. საჯარო სივრცეში, აი ესეთი რამე, ესეთი მოურიდებლობა. მომეჩვენა, რომ არ იყვნენ ჩვენები, ქართველები არ იყვნენ. და არ ვიცი საიდან ჩამოვიდნენ, შეიძლება იქ ეს ჩვეულებრივი მიღებული ამბავი არის. ირგვლივ სკამებზე არავინ აღარ ისხდა, ეხლა იქ მშობლები არიან, ძირითადად ბავშვები მოყავთ, ასაკოვანი ადამიანები არიან, ხო? და ბევრი რამ შეიძლება ჩვენ ვნახოთ. ჩვენ ვნახეთ ამას წინათ რაღაც ლიფტში, არასრულწლოვანზე
რაღაცა ჩამოსულმა რაღაც საშინლად იძალა და რაღაც თვალები დაუზიანა. საშინელი ფაქტი მოხდა 13 წლის ბავშვზე. რაღაცა, როდესაც ჩვენს მანკიერებაზე ვლაპარაკობთ, მეტნაკლებად ამის პროგნოზირება შეგვიძლია და დაახლოებით ვიცით რა საშიშროებია შეიძლება ელოდეს ვინმეს, მაგრამ თუ ჩვენ ნარკოტურიზმის საშუალებით გავხსნით კარებს და აქ ჩამოვიყვანთ ნარკოტიკებით დაინტერესებულ ადამიანებს, რომლებსაც ისედაც აქვთ რაღაცა ადიქცია, წარმოიდგინეთ რას მივიღებთ. ძალიან საშიში. დიახ. მამო, ისევ რომ დაუბრუნდეთ ოჯახის თემას და რითიც დავიწყეთ, თქვენ ბრძანეთ რომ ერთ-ერთმა გამოსვლელმა ბევრი აქცია ჩატარდა და რომელიღაც აქციაზე თქვა რომ ესე იგი ქართულ ოჯახში თურმე ტრადიციულად მამაკაცი ძალადობდა ქალზე, ხო? ესეთი შინაარსი. ადრე იყო, დიახ, ტრადიციულად ოჯახი არის ინსტრუმენტი ძალადობის, პატრიარქალური ძალადობის. სხვათა შორის აი ესეთი აზრი ძალიან ხშირად ისმის ხოლმე და განსაკუთრებით აი როდესაც ვთქვათ ადამიანები გამოდიან ტრადიციის ფასეულობების ვთქვათ რაღაც ეროვნული ღირებულებების დასაცავად, აი იმ ნაწილის მისამართით ისმის ხოლმე რომ ესენი არიან მამაკაცები, რომლებიც სახლში შეიძლება ცოლებს აგინებენ, ცემენთვრებიან და შემდეგ გამოდიან და იცავენ ეროვნულ ტრადიციებს. აი ამაზე რა სიტყვით? ვიტყვი რომ რა თქმა უნდა არის ასეთი ფაქტები. ალბათ. და ეს არის ძალიან დიდი მანკიერება. მე ვიცი რომ იყო პერიოდი, როდესაც ქალზე მოძალადე მამაკაცთან სუფრაზეც კი არ დაждდებოდნენ. რა თქმა უნდა ამას გმობს ეკლესია და რა თქმა უნდა თუ ვიღაცა ეკლესიის სახელით რაიმე ძალადობას გამოავლენს, სულაც არ ნიშნავს რომ ჩვენგან არის ახალი სექტორი. მაგრამ ყველასთან გააიგიო, ესეც ხომ მცდარია რა. ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ეკლესია არის რაღაც რეაბილიტაციო სახლი, სულიერი საავადმყოფო, სადაც ადამიანებს კურნავენ. მოვედი ცოდვილთა რა თქმა უნდა. კურნალად ამბობს უფალი, დიახ. და ყველა ჩვენგანი არის ცოტა ავად. ვინც დაიჩემებს რომ არის ჯანმრთელი, ყველაზე მეტი ავადმყოფი ის არის. იმიტომ რომ ესე იგი ის ადამიანი ამბობს რომ მას არ ჭირდება არავისი დახმარება და ყველაზე ძნელად განსაკურნებელი ალბათ ის იქნება. ამიტომ თუ კი ჩვენს წიაღში რაღაცა ხდება ხოლმე მანკიერი შევადაროთ ახლა ეს რომ საავადმყოფოში გაგვიგურდეს ავადმყოფოს ნახვა. იმიტოა ხალხი აქ მოსული რომ რაღაცა ჭირდება რომ მიიღონ. და ამ დროს ავტეხოთ ახლა ამბავი რომ ეს რა საავადმყოფოა, ავადმყოფობით არის სავსე. არიან ჩვენთან ესეთი შემთხვევები, მაგრამ ჩვენი ფუნქცია სწორედ ეს არის რომ ეს ხალხი აქ მოვიყვანოთ და აქ ვიზრუნოთ მათზე. ესობა ძალიან ხშირად ქადაგებს ხოლმე სწორედ მშვიდობაზე ოჯახში, სიმშვიდეზე, რომ აი ერთმანეთს ხმამაღლაც კი არ ესაუბროთ, უთქვამს მის უწმინდესობას ქადაგებების დროს. და რომელ ძალადობაზე არის აქ საუბარი? მე გეტყვით რომ ძალიან ბევრჯერ აი როდესაც მომხდარა ოჯახში რაღაცა მცირე ესეთი კონფლიქტი, ძალიან ხშირად მისარგებლია პატრიარქის აი ამ სიტყვებით და პირდაპირ ვახსენებდი რომ აი პატრიარქის კურთხევა გაქვთ, გაარკვიეთ საკითხები ისე რომ ტონს არ აუწიოთ. ხმამაღლა არ ელაპარაკოთ სახლში და მე აი მისი კურთხევა ვინც შეასრულა, ნელ-ნელა მოძებნეს რაღაცა სხვა ფორმები ურთიერთობის და დამშვიდდა ოჯახი და დამშვიდდა გარემო და რაღაცნაირად ისევ ჩადგნენ ოჯახური ცხოვრების რიტმში. ოჯახი თუ დამშვიდდება, ქვეყანაც დამშვიდდება შესაბამისად. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს 17 მაისის მსვლელობა, ღონისძიებები, განწყობები და ვითარება შეაჯამა სტუდიაში მოწვეულმა სტუმარმა, რომელიც გახლავთ კიკეთის წმინდა 6 მეღვთისკაცის სახელობის ტაძრის წინამძღვარი ანდრია ჯაღმაძე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით. გუშინ მოგეხსენებათ 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნა და ამასთან დაკავშირებით მოეწყო დიდი მსვლელობა. ხალხი შეიკრიბა ფილარმონიასთან, გამოვიდა უამრავი ადამიანი, განწყობა იყო ძალიან ამაღლებული. შემდეგ მათ ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძართან შეუერთდნენ სინოდის წევრები, ასევე სამღვდელოება, მრევლი, დროშებით, ბაირაღებით, ხატებით გამოვიდნენ ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს
ულოცავდნენ ოჯახის სიწმინდის დღეს, მათ განაგრძეს სვლა სამების საკათედრო ტაძრისკენ და ჩვენ ახლა კომენტარის გარეშე გთავაზობთ ამ კადრებს. დღეს ბედნიერი დღეა, ოჯახის სიმტკიცის დღეა, დღესასწაული. გადამტკიცოს უფალმა ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები. ურთყეულას მომავალი სახელით აუხსნისათა. ამინ. ამინ. აი ჩვენ ვნახეთ კადრები გუშინდელი მსვლელობის 17 მაისს მოგეხსენებათ ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნა და ესე მასშტაბურად ერთსულოვნად და ამაღლებული განწყობით აღინიშნა გუშინდელი დღე, რაც კადრებში დადასტურდა. კიდევ ერთხელ მიულოცოთ ყველას ეს დღე და განვაგრძოთ გადაცემა არნაკლებ სასიამოვნო და საინტერესო თემით. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთდა ბატონი ლევან ხარატიშვილი, საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე. დილამშვიდობისა ბატონ ლევან. დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. 18 მაისი ალბათ უკვე იცის საზოგადოების უმრავლესობამ, რომ მუზეუმების საერთაშორისო დღეა და ბოლო პერიოდში აქტიურად აღინიშნება და ყველა მუზეუმი უერთდება ამ დღეს სხვადასხვა აქტივობებით და ღონისძიებებით, ვიდრე ამ ღონისძიებებზე ვისაუბრებდეთ, ერთად ნახეთ ჩვენ ახლა კადრები და თქვენი განწყობა გამოეხმაუროთ ამ დღის მნიშვნელობას, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს თარიღი.
დიდი მადლობა მივესალმებით თქვენს მაყურებელს უპირველეს ყოვლისა და უერთდები იმ განწყობას, რომელიც ჩვენ ერთად ვიხილეთ, რა თქმა უნდა ძალიან ამაღლებელი არის, როდესაც საზოგადოება განსაკუთრებით იმ დღეების ფონზე, როდესაც ცოტა, ასე ვთქვათ, დაძაბულობა, თუ შეიძლება ასე ითქვას, დილად ითქვას, გადაფარავს ასეთი პოზიტიური ღონისძიებები. მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ოჯახს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს და ალბათ ყოველდღიურად აღნიშნავთ ჩვენ ოჯახის სიწმინდეს და სიმტკიცის დღეს და ამის ასე ვთქვათ სიმბოლურად წარმოჩენა ასეთი მსვლელობით ვფიქრობ კიდევ ერთხელ ხას უსვავს თუ რა ღირებულებებზე დგას საქართველოს და ზოგადად ჩვენი საზოგადოება. რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემა, სხვა არის თავარი 18 მაისი არის დღევანდელი დღე მუზეუმების საერთაშორისო დღე, რასაც ასევე გილოცავთ და ვილოცავთ ჩვენს მაყურებელს. რა იგეგმება დღეს და რა იგეგმება ხვალ? ვიცით რომ ღამე მუზეუმის აქცია ღამე მუზეუმის ფარგლებში ძალიან საინტერესო ბევრი რამ იგეგმება და აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ. დიდი მადლობა, სარგებლობ შემთხვევით და მუზეუმის ყველა თანამშრომელს და მუზეუმში შეყარებულ ყველა ადამიანს ვილოცავ დღევანდელ დღეს. მოგეხსენებათ, რომ ეს არის დამკვიდრებული პრაქტიკა, ეს არის მუზეუმის კვირეული და ასე ვთქვათ, მუზეუმის საერთაშორისო დღე, რომელიც დღეს აღინიშნება. ამ დღის ასე ვთქვათ, მთავარი არსი მდგომარეობს იმაში, რომ მუზეუმის ყველა კარი ასე ვთქვათ, არის ღია საზოგადოებისათვის და შესვლა არის უფასო. განსხვავება ღამე მუზეუმთან მიმართებაში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ უკვე რამდენიმე წელია მასშტაბურად ვახორციელებთ ღონისძიებას და პრაქტიკულად ყოველ წელს ვხედავთ კრიტიკული რაოდენობის ზრდას ამ შემთხვევაში იმ დამთვალიერებლისა, რომელიც ამ საათებში მიდის მუზეუმებში, პრაქტიკულად წელს გვაქვს ესე იგი უპრეცედენტო რაოდენობის მუზეუმი, რომელიც შეუერთდა გარდა ასე ვთქვათ თბილისის მუზეუმებისა მთელი საქართველოს მასშტაბით 101 მუზეუმი მონაწილეობს უკვე ამ ღონისძიებაში. დაახლოებით ასე ვთქვათ განრიგი განსხვავებულ ადგილებში განსხვავებული არის ზოგიერთ მუზეუმში მაგალითად რეგიონებში იწყება შუადღიდან და გრძელდება პრაქტიკულად დილის 2 საათამდე თბილისის ასე ვთქვათ მასშტაბით ეს ღონისძიებები იწყება სადღაც 7-8 საათიდან განსხვავებულ მუზეუმებში განსხვავებული ასე ვთქვათ პროგრამით და ასევე დილის 2 საათამდე გრძელდება განსხვავება ღამე მუზეუმში მდგომარეობს იმაში რა თქმა უნდა არის უფასო საზოგადოებისთვის მაგრამ ამავე დროს არის დამატებითი ღონისძიებები, რომელიც ტრადიციულად არ იმართება ხოლმე მუზეუმში. როგორც არის გაცოცხლებული ექსპონატები, თეატრალური წარმოდგენები, მუსიკალური, ასე ვთქვათ, კომპოზიციები, სხვადასხვა ლექციაც შესაძლებელია. სემინარებიც, ლექციებიც, დისკუსია და იქმნება ისეთი თავისუფალი გარემო, რომელსაც მოსახლეობა ხშირ შემთხვევაში შეჩვეული არ არის ხოლმე მუზეუმის სივრცეში. თავისთავად თემატიკაც ჰიპერდაკავშირებული და ჰიპერაქტიული ასე ვთქვათ მუზეუმები და ზოგადად საზოგადოება კიდევ ერთხელ ხას უსვავს იმას რომ სამუზეუმო სივრცე ეს არ არის მხოლოდ სამუზეუმო სივრცე ეს არის საგანმანათლებლო სივრცე ეს შეიძლება იყოს გასართობის სივრცეც და აუცილებელი არის რომ ნებისმიერი ასაკის ადამიანმა თავისუფლად იგრძნოს თავი მუზეუმში და ჩვენ დავივიწყოთ ის ტრადიციები, რომელიც არსებობს, ასე ვთქვათ, ძველ მუზეუმებთან მიმართებაში, როდესაც დაუშვათ იქ ვიღაცა გვიგზავნოს ყველაფერს. სუნთქვას, მოძრაობას, ხელის შეხებას რაღაცა ნიძე და ასე შემდეგ. აბსოლუტურად. ან მუზეუმი უნდა იყოს თავისუფალი სივრცე. ჩვენ ამ მიზნისთვის გვაქვს გაკეთებული დეტალური გეგმა და კალენდარი, რომელიც ხელმისაწვდომი არის ჩვენს ვებგვერდზეც და სოციალურ ასე ვთქვათ გვერდზეც. საზოგადოებისთვის ეს ვებგვერდი დაინტერესებული მაყურებლისთვის რომ მარტივად გაეცნოს ამ პროგრამას და შესაძლოა თვითონ გადაწყვეტს სად რომელ აქტივობას. რა თქმა უნდა, პირდაპირ ასე ვთქვათ, ცნობილი საძიებო Google-ის ასე ვთქვათ ველში რო ავკრიფოთ საქართველოს სპორტის, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ამოვარდება ოფიციალური ვებგვერდი ჩვენი და სოციალური გვერდის და იქვე მითითებული არის სპეციალური ბანერები არის, სადაც მითითებული არის კალენდარი, რომლის მიხედვითაც მოსახლეობამ შეიძლება შეიმეცნოს რომელი საათიდან რომელი ღონისძიება სად იმართება დეტალურად საათების მიხედვით, იმიტომ რომ როტაციული პრინციპით არის და ყველას ექნება შესაძლებლობა მოინახულოს რაღაცა კონკრეტული გამოფენა თუ რაღაცა კონკრეტულ დროს ვერ მივიდა, ამიტომ ეს ციკლი იცვლება და აქცია მოიცავს მთელ საქართველოს. აქცია მოიცავს აბსოლუტურად მთელ საქართველოს. ბატონ ლევან, აი საინტერესოა თუ გიფიქრიათ ამაზე, ან თუ არსებობს ერთგვარი სტატისტიკა რომ შედგეს, იგივე აი დავალება რომ გქონდეთ მუზეუმის თანამშრომლებს, რომ აი რა აქტივობით ხდება მოსახლეობის ჩართულობა, საინტერესოა. აი რამდენად იზრდება ეს, როგორ თქვა, კულტურა, რომ დამთვალიერებელი მიდის მუზეუმში. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ წელს 2015 წლიდან, როდესაც დავიწყეთ მასშტაბურად ამ დღის აღნიშვნა, დამთვალიერებელთა რაოდენობა აღწევდა 20,000 ერთ ღამეში.
წელს, უბრალოდ შარშან 2017 წელს ყავდა 59000 დამთვალიერებელი. გაზრდილია აშკარად. აბსოლუტურად. და სწორედაც მუზეუმებისთვისაც ეს არის ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, გამოცდილება, იმიტომ რომ თავად თვითონ ისინი ხვდებიან ისეთ სივრცეში, რომელიც მათაც რაღაცა ახალი სიცოცხლით, ასე ვთქვათ, შეახედებს იმ ექსპოზიციებს, რომელიც მას გააჩნიათ. და ამ ხრივაც ისინი ყოველწლიურად უფრო და უფრო საინტერესო პროგრამას თავაზობენ საზოგადოებას. არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ წელს არის ასევე ევროკავშირის კულტურული მემკვიდრეობის წელი გამოცხადებული და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა არა ვართ, ოფიციალურად ასე ვთქვათ ვართ პარტნიორი ევროკავშირის ამ პროგრამის განხორციელებაში და პრაქტიკულად ევროკავშირის საზღვარს კულტურის და სპორტის მეშვეობით სულ უფრო და უფრო მეტად ასე ვთქვათ ვარღვევთ და შევდივართ იმ ერთიან ასე ვთქვათ ოჯახში და გარდა ამისა უბრუნდებით და გარდა ამისა არის 100 წლის საიუბილეო თარიღი ჩვენი პირველი რესპუბლიკის, რაც თავის მხრივ ასახული არის ასევე სამუზეუმო სივრცეშიც და ასე ვთქვათ ერთ-ერთი პროგრამის ნაწილი არის აუცილებლად ამ დღისადმი და ამ წლისადმი მიძღვნილი ღონისძიებები. დიახ. ბატონო ლევან, სხვათა შორის საქართველოში ხა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც გადის საზღვარგარეთ უცხოეთში მიდის, ქართველი, აუცილებლად სტუმრობს ხოლმე ამა თუ იმ ქვეყნის მუზეუმს. იგივე ადამიანი შესაძლოა არ იყოს ნამყოფი არც ეროვნულ მუზეუმში და არც სხვა მუზეუმებში. აი ეს ამ ტენდენციაზე რა სიტყვით? აი მაგალითად ახლა ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მასპინძლობს იტალიური სკოლის რენესანსის გამოჩენილი წარმომადგენლის ტიციანის შედევრს ღვთისმშობელი ყრმით. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი მივიდოდა. ჩვენ არანაკლები შეიძლება ითქვას ხატრები, შედევრები გვაქვს მოგვეპოვება, რომელიც დაცული არის ჩვენს მუზეუმებში. აი, რასაც გვეტყვით ამ ტენდენციაზე? რამდენად შეიმჩნევა? ტენდენცია არის მზარდი, ბუნებრივია. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მუზეუმი, როგორც თვითონ წარმოდგენა კულტურისა, რომელიც არ ღვევს ყველანაირ საზღვარს, ამ შემთხვევაში მუზეუმიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სივრცე, სადაც ყველანაირი საზღვარი ირღვევა. ამიტომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ იმაზეც, რომ ჩვენი უნიკალური შედევრები მოხდეს მსოფლიო თვალსაჩინოს ფარგლებში და ამ ხრივ წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი გამოფენა იგეგმება საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ ამავე დროს ჩვენი საზოგადოებისთვისაც და მათ შორის უცხოელი ტურისტებისთვისაც, რომელსაც შეიძლება სხვა შემთხვევაში არც ქონდეთ ის საშუალება, ჩამოგვაქვს ისეთი უნიკალური, ასე ვთქვათ, ნამუშევრები, რომელიც აქ ქმნის ვიზიდულობის წერტილებს თითქმის ყველა ასაკის საზოგადოებისათვის და ყველანაირი გემოვნებითი კატეგორიის. ამიტომ იგივე მიკელანჯელო, ბოტიჩელი, რაფაელი, რომელიც ჩვენ იტალიის საელჩოსთან აქტიური თანამშრომლობით და ჩეკინ ჯორჯიეს პროგრამის ფარგლებში ჩვენმა სამინისტრომ განახორციელა, სწორედ არის აი ეს უნიკალური შესაძლებლობა, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად ამ უნიკალური ნამუშევრების ასე ვთქვათ ნახვის შესაძლებლობას ვქნით, მაგრამ იქვე პარალელურად დამთვალიერებელი ნახულობს ფიროსმანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს სინთეზი, რომ ჩვენ ვართ ერთიანი, ასე ვთქვათ, მსოფლიო კულტურის ნაწილი და არანაკლებ წვრილს, ასე ვთქვათ, წვრილი შეგვაქვს ზოგადად კულტურული, ასე ვთქვათ, ცხოვრების განვითარებისათვის მსოფლიოში და ამ ხრივ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა და მოსახლეობისთვისაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ უფასოდ ეზიარონ აი ამ უნიკალური ხატრების ფარგლებში, უფრო სწორად ამ აქციის ფარგლებში, ნებისმიერ მუზეუმში, მათ შორის ეროვნულ მუზეუმში შეგვიძლია შევიდეთ უფასოდ. იქ გამოფენილი ყველა ნამუშევარი. ბაბარა, სხვათა შორის აი როდესაც ევროპულ ქვეყანაში გამოცხადებულა, იქ მოგეხსენებათ არსებობს სპეციალური დღეები და საათები, როდესაც არის შესვლა უფასო და ახლა ჩვენ ყოველთვის ვთქვით ხოლმე, რომ დავამტყიოთ იმ დროს ვიზიტი ამა თუ იმ მუზეუმში, როდესაც არის უფასო და სხვა შორის აი ბოლოს პრადოს მუზეუმთან მე დაუჯე, აი წარმოუდგენლად უზარმაზარი რიგი ვნახე და ცოტა იუმორით ვიტყვი, ფიქრობდი ბედკრული საქართველოსთან, რომ ამხელა ასე უსაშველო რიგი მხოლოდ 90-იან წლებში. ძალიან მალე გადის ყველანაირი დიდი რიგი. ყველანაირი დიდი რიგი მინახავს თქო მხოლოდ ნავთის ან პურის რიგში და მე ნატრობდი, რომ აი ნეტა საქართველოშიც მანახა რომელიმე მუზეუმთან აი ესეთი დაუსრულებელი რიგი და უთხრათ ტელემაყურებლებს, რომ ეს არის მართლაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ მუზეუმში მათთვის სასურველი მუზეუმის კარი ღიაა და შეუძლიათ რომ გამოიყენონ ეს დრო დღეს საღამოს
7-8 საათიდან დღეს მთელი დღის განმავლობაში და ხვალ პრინციპში. უკვე განსაკუთრებით საღამოდან, როდესაც როგორც აღნიშნეთ, ტრადიციულ ექსპოზიციებთან ერთად ელით ძალიან სასიამოვნო სიურპრიზები და პრაქტიკულად ჩვენ ერთად დავიწყეთ თქვენი და ჩვენი ოცნების ასრულება, უკვე რამდენიმე წელი რაც ეს აქცია იმართება, ჩვენ ვხედავთ რიგებს მუზეუმების წინ და მოსწოდებია საზოგადოებას რომ მოვიდნენ ღამე მუზეუმში. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, შევახსენოთ მაყურებელს საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ბატონი ლევან ხარატიშვილი საუბრობდა სტუდიაში. ვაგრძელებთ გადაცემას, გუშინ 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნა და ამ დღესთან დაკავშირებით საზეიმო ლიტურგია, ასევე ამაღლების დღესასწაული იყო. ჩატარდა ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში. წირვა დაიწყო 9 საათზე და მას აღავლენდა უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მოსაყდრე მიტროპოლიტი შიო, სინოდის სხვა წევრებთან, სამღვდელოებასთან, ასევე ტაძრის წინამძღვარ დეკანოზ მიქაელ ფოფხაძესთან ერთად. წირვის დასრულების შემდეგ სინოდის წევრები და სამღვდელოება მრევლი შეუერთდნენ ფილარმონიასთან შეკრებულ ადამიანებს და ერთობლივი მსვლელობით გაემართნენ სამების საპატრიარქო ტაძრისკენ. გთავაზობთ კადრებს. Salide, bisa, sheni, sadri,
გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. 17 მაისს დაგეგმილი უпростоრად სიწმინდის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები 19 საათზე რუსთაველის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში გამართული ღონისძიებებით დასრულდა, რომელიც საბურთალოს წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიასთან არსებული მრავალშვილიანი დედების ორგანიზებით გაიმართა. ვნახოთ ია ტიგინაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი. 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები საღამოს 7 საათზე რუსთაველის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში გამართული გამოფენით და კონცერტით დასრულდა. საღამოს საბურთალოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძართან არსებული მრავალშვილიანი დედების ორგანიზაციის ინიციატივით ჩატარდა. რუსთაველის თეატრის ფოიეს საგამოფენო სივრცეში მრავალშვილიანი დედებისა და მათი შვილების ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. გამოფენაზე დამთვალიერებლებს ხატების, ნახატებისა და გამოყენებითი ხელოვნების სხვა ნიმუშების დათვალიერების საშუალება ჰქონდათ. დღევანდელი ჩვენი ღონისძიება არის იმ დილიდან დაწყებული მსვლელობის, მერე უწმინდესის მიერ დაჯილდოებული ოჯახების და მრავალშვილიანი დედების დაგვირგვინება. დღეს ვზეიმობთ არა მარტო ამაღლების წყინვალე დღესასწაულს, არა მარტო აწყურის დედა ღვთისმშობლის თბილისში შემობრძანების დღეს, არა მარტო ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეს, აგრეთვე არის ჩვენი ორგანიზაციის საბურთალოს წმინდა გიორგის მრავალშვილიანი დედების ორგანიზაციის 3 წლის იუბილე და აი ამ იუბილეს აუღნიშნავთ ოჯახის სიწმინდის დაცვის დღესთან ერთად. ჩვენი საზოგადოება საერთოდ ემსახურება მრავალშვილიანობის პოპულარიზაციას. ეს გამოფენაც სწორედ იმიტომ გავაკეთეთ, რომ ხალხმა ნახოს რა ნიჭიერები არიან მრავალშვილიანი დედები, მრავალშვილიანი ოჯახის შვილები. მე თვითონ წარმოდგენილი მაქვს ნაკსოვი ჩანთები და სათამაშოები. მოხარული ვარ, რომ აი ესეთი ლამაზი დღე რომ იმართება ჩვენთვის, დედებისთვის და საზოგადოებისთვის კიდევ რომ ასე ვთქვათ, ნახონ თუ რა სიკეთეები აქვს მრავალშვილიანობას და რამდენად ბედნიერია მრავალშვილიანი დედა. საღამო რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე კონცერტით გაგრძელდა, რომელშიც ქართული ესტრადის მომღერლებთან ერთად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლულები და მრავალშვილიანი ოჯახების შვილებიც მონაწილეობდნენ. საღამოს დასასრულს მწერალთა კავშირის თავმჯდომარემ მაყვალა გონაშვილმა საბურთალოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვრის დეკანოზ ალექსანდრე ბოლქვაძის მეუღლე 13 შვილის დედა პოეტი ნინო ბზვანელი თამარ მეფის ზენდალმით დააჯილდოა და მწერალთა კავშირში მიიღო. ხელოვანთა ოქროს ფონდის და მწერალთა კავშირის გადაწყვეტილებით თამარიონის ზენდალმა გადაეცემა ქალბატონ ნინოს ნომინაციაში ცოლის შენი ვითარცა ვენახის მოიარე. ნაყოფიერი შემოქმედებით მოღვაწეობისა და ერის წინაშე გაწეული განსაკუთრებული ბაზისა. მწერალთა კავშირმა გადაწყვიტა, რომ ის გამხდარიყო ჩვენი დიდი ოჯახის წევრი და ვფიქრობ, რომ ყველა დედა, რომელსაც მრავალი შვილი აქვს, არის გმირი და ჩემი ქვეყნის გადამრჩენელი.
მე მინდა ღვთის შემდეგ უპირველესი მადლობა უთხრა უწმინდესსა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ცხედრის დაუწყებას იმერეს მამასა ჩვენსა ილიას რამდენი თვია წიწამთან გულში გესროს გულში რომელშიც მეფეთა და მოწამეთა მთელი ფასი ო საქართველო ასინეთი გვინდა რამდენი ის შემართება დაიკარგა არ ექნება ალბათ ასში ერთს დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთით და გვიყურებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვიერთდა ახალდებაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. დაგლოცეთ მამაო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილამშვიდობისა, ლამაზ დილა ხალისიანი გქონოდეთ, ლამაზი დღეებია და ნამდვილად მთელი დღე მზიანად სიხარულით წარგიმართოთ ღმერთო. დიდი მადლობა. ვაგრძელებთ ოჯახის თემას. გუშინ აღინიშნა ოჯახის სიმტკიცის დღე, რასაც გილოცავთ, ასევე ამაღლების დღესასწაული იყო. ჩვენმა მაყურებელმა სხვა კუთხით გაგიცნოთ, ასევე გუშინ მამაო ჩვენ შევთავაზებთ მაყურებელს თქვენი ოჯახის შესახებ სიუჟეტი, 6 შვილი გყავთ. თუ გულწრფელები ვიქნებით, მე პირადად უფრო მეტად ახლოს გავიცანი ასევე თქვენი ოჯახი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და არაერთხელ ყოფილხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. და გვინდა რომ პირდაპირ ეთერში უკვე მოვისმინოთ თქვენი განწყობა დამოკიდებულება გუშინდელი დღის მიმართ და ზოგადად შეიძლება მერე გამოვცოთ ქრისტიანულ ოჯახზე ვისაუბროთ. ნუ ზოგადად გუშინდელი დღე ჩემთვის ნამდვილად სასიხარულო არის. მე თავიდანვე აღნიშნო რომ ეს ვერაფრით ვერ მიემგვანება იმ ბანალურ დღეებს, ვერაფრით ვერ მიემგვანება იმ ხელოვნურ აჟიოტაჟს, რომელიც ვთქვათ მთელი რიგი წინარე ეპოქები ქმნიდნენ ძალით სახალხო დღესასწაულებს, ძალით ხდებოდა ხალხის მოწვევა და ასე შემდეგ. რეალურად მიუხედავად იმისა, რომ იქ თქვა სხვადასხვა სახის კატეგორიის ხალხი იყო თავშეყრილი, ერთი საინტერესო პრინციპი კრავდა მათ. იდგნენ იქ, სადაც მათ სიხარული განიცადეს. ეს არ იყო ძალით მოწვეული ხალხი, ეს არ იყო საგანგებო ორგანიზებით მოყვანილი ხალხი, ეს იყო მთელი რიგი ხალხი, აი მე თვითონ ჩემ გვერდით ვინც დავინახე ხო, აი გამოაცხადე ტაძარში რომ თქვა მნიშვნელოვანია საპასუხისმგებლოა, აუცილებელია ამ დღეისადმი გამოხმაურება, ველოდი ცალკეულ სახეებს, ველოდი ზოგიერთის უარყოფით თუ დადებით რეაქციას და თქვა ველოდი ყველაზე საინტერესოს რომ ადამიანები რომლებიც დღიური მუშაკობით ირჩენენ თავს მათ არ მოსვლას. სწორედ ისინი მოვიდნენ აქტიურად, რადგანაც მათ სულში თავისთავად ჩაიხედეს თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო და კიდევ საინტერესო რა რომ დღეს როდესაც ასეთი რიგითი ოჯახები უჩინო არიან მთელი სამყაროს წინაშე, მათ თითქოს დაინახეს რომ აი ამ სამყაროს ცაზე მათი ვარსკვლავი გამოჩნდა, ისინი როგორც ვარსკვლავი გამოჩნდნენ და ამ უკიდურგანოს სივრცეში თითქოს ეს მათი პირადი დღესასწაული იყო და ამ განწყობით მოვიდნენ და ხარობდნენ თუ უშვილონი, თუ ერთი შვილის და ორი შვილის პატრონი და აღარ ვამბობ მრავალშვილიანებზე, რომლებიც სიხაულით შემოერთდნენ და აქ არ იყო ხელოვნური პათოსი, აქ იყო ბუნებრივი ემოცია, რომლითაც ისინი მოდიოდნენ. თქვენს ოჯახთან ერთად იყავით ალბათ, ხო? სრული ოჯახით ვიყავით, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ რამდენიმე მცირეწლოვანი მყავს, თქვენ წარმოიდგინეთ საკმაოდ ღირსეულად წუწუნის გარეშე იარეს. საკმაოდ დიდი გზა. ყველაზე პატარა 3 წლის არის, ის ყველაზე ყოჩაღად იყო, 60 წარი ამტანობა გამოიჩინა, თვით სამების ტაძრამდე რამდენჯერმე გზაში წყალი შევდავაზე, უარი განმეცხადა, ღირსეულად იყო ბოლომდე, ერთი არ დაუწუწუნი, არ შეწუხებულა. მერე უკანა გზობაზეც გარკვეული მანძილი ისევ ფეხით მოგვიწია, ღირსეულად იყო მთელი. მამაო, ჩვენ ეს დღეებია სულ საუბრობთ, აი რას ეფუძნება ქრისტიანული ოჯახი, რომ ოჯახი არის მცირე სახელმწიფოს მოდელი, მცირე სახელმწიფო, მცირე ეკლესია, წმინდა მამები ასე უწოდებენ. აი უფრო თქვათ ჩვენთვის ყველასთვის გასაგებ ენაზე, რას ეფუძნება ოჯახი? თქვენ როგორ შეგიძლიათ აგვიხსნათ? თქვათ რა არის ეს? ეს არის სიყვარული, მეგობრობა, პატივისცემა, ურთიერთგაგება, რა არის ყველაზე მთავარი? თუ ყველაფერი ერთად. ზოგადად ნებისმიერ გრძნობას, ნებისმიერ ურთიერთობას ფორმას
ბადებს ერთი დიდი მნიშვნელოვანი გრძნობა, რომელიც სიცოცხლის წყარო, ეს არის სიყვარული. აი ნახეთ როგორი მარტივი რამეა ადამიანი, რომელიც გაზრდილია მშობელთაგან და მშობელთაგან ბუნებრივ სიცხორცეულ ემოციას ღებულობს, აი საშუალოდ 20 წელი, 25 წელიც. და ამ დროს გინდა მამარი, გინდა მანდილოსანი ტოვებს, ასე ვთქვათ, თავის მშობლებს და თავის მეორე ნახევართან სრულ ცხოვრებას იწყებს. ასე რიგად უბრალოდ თქვათ ადგე წახვიდე, ესენი არ გულისხმობ იმას, რომ თქვათ ჩვენ ზურგს ვაქცევთ მშობლებს, მაგრამ რეალურად ყოველდღიური არსებობა დაიწყოს სრულიად უცხო ადამიანთან 1 წლის თქვათ რაღაცა მცირე მონაკვეთის, თუნდაც 2-3 წლის გაცნობილთან ნამდვილად ესეთი არაბუნებრივი საპირწონე ჩანს, ხო? აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, სიყვარული. როდესაც ოჯახი იქნება, ეს არ არის ისეთი ბანალური წესი, რომ აი ადამიანი უნდა დაქორწინდეს, უნდა იყავდეს შვილები, დარგოს ხე, აშენოს სახლი და ასე შემდეგ. ეს არანაირად ეს არის პირადი ბედნიერება, ეს არის პირადი საუნჯე, ეს არის პირადი სიხარული. იქ, როდესაც შენ მოხვედი ხედ ყვავილად, რომელმაც უნდა გამოიღო ნაყოფი. რა საინტერესო თვისება აქვს თქო ფრინველებს, როგორც კი ოდნავ მოიზრდება და მას შეებუმბულდება და ოდნავ აფრენის საშუალება აქვს, თავად დედა ფრინველი ბარტყს ბუდიდან კარგი გაგებით აგდებს, რომ მან დამოუკიდებლად ფრენა შეძლოს და შემდეგ ის თავის ბუდეს აშენებს. ეს არის ადამიანის ცხოვრება, ის არის თვითნაყოფიერების განცდა, თვითმაყოფილებას არ დავარქვენ. ეს არის სიხარული, რომელთაც ბოძებული მდგომარეობით შენ ახალ ნაყოფს ქმნი და სავსებით კარგი გასაგებით ისევ თვითმაყოფილებისგან შორს დავდგები, ხარობ იმ საკუთარი უნარებით. ეს არის ღვთისგან ბოძებულობა, რომელთაც ადამიანი ხარობს და ნახეთ რა არის მსგავსება ღვთისა, ხო, ბევრი ასპექტია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ. მსგავსებაა ის, როდესაც შენც ერთგვარად შემოქმედი ხდები. მართალია დასრულიად დამოუკიდებელი შემოქმედი არ ხარ, რადგანაც იმ შეწევნაში, იმ ნაბიჯებში საერთო თანადგომა გამოიხატება ყოველთვის სულის ბოძებაში, ახალი სულის ბოძებაში, შვილის მოვლენებით, ისევ საერთო თანადგომა გამოიხატება, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ჩვენ მსგავსებით ხო, ჩვენი როლი ხო აქტიურია, გამოხატულია და ამითი ხვდებით საერთო შემოქმედების არსს, სიხარულს ვეზიარებით და უფალი გვაძლევს იმ ყოველივეს, რომელთაც მე უფრო მეტად რომ უნდა შევიყვაროთ. სიყვარულზე დაფუძნებული და სიყვარულია შემდეგ მეგობრობაც, სიწმინდეც, ურთიერთპასუხისგებლობა, თავდება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არის დიდი ბედნიერება. მამა ლევან, ასევე ჩვენ როგორც სასულიერო პირებთან, ასევე ფსიქოლოგებთანაც გვისაუბრია ამ თემებზე და ერთ-ერთი რაზეც აქცენტს აკეთებენ ხოლმე განსაკუთრებით ალბათ ფსიქოლოგები, არის ის, რომ აი ჩვენ ხშირად გუშინაც ვსაუბრობდით ხო ელისაბედ ქავტო მარინასთან, რომ ხშირად საზოგადოებაში რაღაცნაირად სხვადასხვა ნიღბებს ვირგებთ და ოჯახის სივრცე, სადაც ყველაზე ალბათ დიდი სითბო და სიყვარული უნდა გამოვამჟღავნოთ იმ წევრების მიმართ, ვინც განაც შედგება ეს ოჯახი, ხშირად პირიქით ხდება ხოლმე, არა, ოჯახში ვიხსნით ამ ნიღბებს და ვართ ის, რაც ვართ რეალურად და შეიძლება სხვასთან თუ კი შევიკავებთ თავს და ხმას არ აუწევთ და მოვთოკავთ ნერვებს და ემოციებს, ოჯახში პირიქით ყველაფერს ვუშვებთ. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია ვაკონტროლოთ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენ შემოყურებს მომავალი თაობა, ვთქვათ, შვილების სახით და ისინი პირდაპირ როგორც სარკე, ასე ვთქვათ, ირეკლავენ ჩვენს თვისებებს, ჟესტებს თუ საუბრის მანერას, სიტყვებს და ყველაფერს აბსოლუტურად. აი, თქვენ შემთხვევაში მით უმეტეს 6 ასეთი ვიტყოდი ბარტყი შემოყურებთ და ალბათ გიწევთ ხოლმე კონტროლი, ხო? კი ბატონო, ისინი როგორც გამოდიდებელი შუშით ისე გაგვირდებიან. საერთოდ ესეთი რამე არის მარტივი. გამოსანათქვამია ესეთი, რომ უნდა იყო ვინც ხარ. კი ბატონო, ადამიანი ყალბი არ უნდა იყო არავისთან მიმართებაში, რეალური იყო, მაგრამ ის ნამდვილი სახე არ ნიშნავს შენს რეგრესს ან გაყინულ მდგომარეობას. შენ მუდამ დახვეწას უნდა ცდილობდე და როდესაც პირველ რიგში ვთქვათ, მეორე ადამიანთან, მეუღლესთან იწყებ ცხოვრებას, ხო? ვალდებული ხარ შენი თავი მთელ რიგ საკითხებში დახვეწო. მით უმეტეს ეს წარმოჩინდება მეორე მხარესთან მიმართებაში. რა არის მასთან
პარტნიორობისთვის, ურთიერთობისთვის საჭირო, მისთვის რომ კომფორტული იყოს. მithume ეს ბავშვები, რომლებიც რაც არ უნდა შენი მსგავსნი იყვნენ, რაც არ უნდა იდენტურნი იყვნენ, გენებიდან გამომდინარე, მშობელთა ისინი მაინც ინდივიდუალური სახესხვაობით არიან და ამიტომ გმართებს საკუთარ თავზე მუდმივი მუშაობა. ჩემი პარტივი მაგალითი ესეთია. სახში როდესაც შევდივარ, მithume ეს გარემო ფაქტორები დღეს ნებისმიერი ჩვენგანისთვის ხშირად სამწუხაროდ დამამძიმებელია, გარს რომ ვიხურავ ზურგს უკან, ჩემთვის სხვა სამყარო ნათდება. ლურჩა მათი ემოცია, მათთამი ურთიერთობა, რომელსაც თუნდაც მე პასუხისგებლობა დავარქვათ, უკვე სხვა ურთიერთობებს განაპირობებს. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მფლობსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ოჯახის მნიშვნელობის შესახებ. განვეგრძობთ გადაცემა, შემოგთავაზებთ კომპოზიტორ ნიკოლოზ რაჭველის კომპოზიციას, რომელსაც ასრულებს მომღერალი ანიტა რაჭველიშვილი, ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს კი დირიჟორობს კახი სოლომნიშვილი. ნახეთ კომპოზიცია და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში ნიკოლოზ რაჭველთა და კახი სოლომნიშვილთან ერთად. დაგველოდეთ. Oh
ერთად მოვისმინეთ შესანიშნავი კომპოზიცია და როგორც ელისაბედი დაგპირდათ, სტუმრებთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. შემოგვიერთდა ნიკოლოზ რაჭველი, ეროვნულ სიმფონიური ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი, კომპოზიტორი და მუსიკოსი და ასევე კახი სოლომიშვილი, დირიჟორი, რომელიც სწორედ იმ კონცერტს დირიჟორობდა, რაზედაც ახლა გვიწევს ჩვენ სტუმრებთან ერთად საუბარი. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ადრიანად ესე ადრე მესმის რომ ძნელი არის და ხარ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ორკესტრის რეპეტიციები ასე დროს იწყება. ნუ დიდი მადლობა იმისათვის რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ. პირველ რიგში ვიდრე ამ საკითხზე დავიწყებდეთ ლაპარაკს, უნდა მოგილოცოთ პირდაპირ ეთერში დაბადების დღე და ასევე დღე, როდესაც თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობდით, რომ ამ დღეს თქვენი ოცნება ასრულდებოდა, რადგან პირველად შესრულდებოდა თქვენი ახალი ნაწარმოები. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე, რადგან ჩვენ აი ამ დღეების დღესასწაულმა გაგვაერთიანა გულისხმობა ამაღლების დღესასწაულს და ოჯახის სიმტკიცის დაცვის დღეს, რომელშიც უამრავმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. უნდა გკითხოთ თქვენი აზრი და დამოკიდებულება ამ დღისადმი, როგორ შეაფასებდით და რას ნიშნავს თქვენთვის საერთოდ ოჯახი? პატრიარქის ინიციატივას რომ გამოეხმაუროთ. მახსოვს ინიციატივის დროც, მახსოვს ერთ-ერთი ისე დაემთხვა, რომ ყოველი ეს დღე, რაც მას მერე რაც უკვე დღესასწაული შემოემატა, ჩემთვის იყო პოსტკონცერტის პერიოდი, რის გამოც ყოველთვის საკმაოდ დაღლილი ემოციებისაგან ამას მხოლოდ ესე ეკრანით ვადევნებ თვალს ხოლმე, რა თქმა უნდა, მიხარია იმ ადამიანების სიხარული, ვისაც ვინც იღებს მონაწილეობას ამ დღესასწაულში. ხა ჩემ შემთხვევაში, ჩემთვის ოჯახი საკმაოდ სევდიანი თემაა, ვინაიდან მხოლოდ ნოსტალგიური დამოკიდებულება მაქვს ოჯახის ფაქტორთან, ვინაიდან ეხლა ცოტა ხნის წინ ვიყავი რაჭაში და როდესაც შევხედე იმ მიდამოს, სადაც ერთ მშვენიერ, უпростоრად რაღაც დროის წინ ჩქეფთა ცხოვრება და იქ ძალიან ბევრი ჩემი წინაპრები და მშობლები იყვნენ და რაღაცა ნუ ის ჩემთვის მაინც რაღაც სევდასთან არის ასოცირებული, ალბათ ეს გაგრძელდება, სანამ მე მეყოლება ჩემი ოჯახი და მანამდე რა თქმა უნდა ყველას ვუსურვებ, რომ იყვნენ ბედნიერები და დღეგრძელები, ჯანმრთელები და სულხარებული. თქვენი აზრით საინტერესოა? ნუ რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი სიხარულია, რომ ასეთ დღეს აღნიშნავს საქართველოს და მე ეს დავამატებდი ნიკოლოზის სიტყვებს, რომ ხელოვანი ადამიანისთვისაც ალბათ ერთ-ერთი უწმინდესია ოჯახი, იმიტომ რომ როდესაც რაღაცას ქმნი, გაქვს კონცერტი, რაღაც შენ შემოქმედება საზოგადოებას წარუდგენ, შემდეგ ყოველთვის რჩები მარტო, ამის შემდეგ მიდიხარ და ამ დროს გჭირდება ზუსტად ძალიან უახლოესი ყველაზე ადამიანები და ოჯახი, რომ ეს შენი ნამდვილი სითბო, ნამდვილი სიღრმე, ნამდვილი ეს რაც განიცადე ამ შემოქმედებით პროცესში რომ გაუზიარო და მათგან მოიშლო ყველაზე გულწრფელი შეფასება ასევე. რაც შეეხება კონცერტს, რომელიც 15 მაისს დიდებულად ჩატარდა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში და სადაც შედგა პრემიერა თქვენი ნაწარმოებისა ვერცხლისფერი მზე. მან თბილისში შედგა პრემიერა, მანამდე ჩვენ ვიცით რომ ჰამბურგში გაიმართა ამ ნაწარმოების პრემიერა. ეროვნულმა სიმფონიურმა ორკესტრმა შეასრულა, რომელსაც კახი დირიჟორობდა. თქვენი განწყობა კონცერტის შემდგომ უკვე საინტერესოა. როგორ ჩაიარა? იცით ის კონკრეტულად რაც შეეხება 15 მაისის კონცერტს იმ ნაწილს, სადაც ჩემი მუსიკა ჟღერდა. დაიჟღერა ასევე სტრავინსკის ნაწარმოება, ამაზეც რა თქმა უნდა მოგვიანებით კითხავდი. მანამდე ამ მუსიკის ეს ნაწარმოები შესრულდა ჰამბურგში, სადაც მე თვითონ თავად დირიჟორობდი და იცით ისე მოხდა, არ ვიცი კახისაც უთხარი კიდევაც რომ პრინციპში მანამდე თითქმის ყველა შემთხვევაში და განსაკუთრებით თბილისში ჩემი მუსიკა ისედაც იშვიათად ჟღერს, მაგრამ როდესაც სრულდება, ყოველთვის მე ვიყავი რაღაც კუთხით ჩართული. თუნდაც აი მაგალითად საუკუნო სიჩუმის პრემიერის დროს, რომელსაც ანიტა ასრულებდა კახი დირიჟორობდა ეროვნულ ორკესტრს და ასევე გუნდი რომელიც იღებდა მონაწილეობას, იქ მე თვითონ ფუნქცია მქონდა ერთ-ერთი ორკესტრის წევრის და შესაბამისად, როდესაც შენ თან ხარ დაკავებული, იქ კიდე სხვა სამუშაო პროცესია. როდესაც შენ გარედან უსმენ ეს აბსოლუტურად სხვა რამ არის და აი ეს ამის საშუალება მომეცა, რომ მე
პატარა შესავალი სიტყვა წარმოვთქვი, ну არც ისე პატარა, თქმელი ბევრი მქონდა და ჰამბურგის სკოლის ხმობთ? არა, გულისხმობ თბილისს და აი როდესაც ამ შესავალი სიტყვის შემდეგ მე უცებ მივხვდი რომ სცენაზე არაფერი მესაქმება და მხოლოდ დარბაზიდან შემიძლია მოусმინო იმ ჟღერადობას, რომელიც პატარა ოთახში, ესე ვთქვათ, სანოტო ფურცელთან ამას წერდი, ეს არის რაღაცას კიდე სხვა განცდა, რომელიც ჩემთვის იყო თითქმის პირველად, იმიტომ რომ ერთადერთ ხელ როდესაც ამის საშუალება მქონდა ეს იყო ლასკალაში, როდესაც იყო ამ ნაწარმოების პირველი რედაქციის პრემიერა, იქაც უსმენდი დარბაზში. საკმაოდ რთულია სხვათა შორის. ბევრად იოლია, როდესაც შენც მონაწილეობ რაღაც ფორმით და როდესაც უსმენ, ღელვის კოეფიციენტი არის უმაღლესი. თუმცა, როდესაც შენ მუსიკას ასრულებს ის ადამიანები, რომლებიც არათუ გიყვარს, არამედ ძალიან ენდობი, ეგ შენთვის არის ძალიან დიდი შვება, ბედნიერება, სიხარულის განცდა, მანამდეც კი ვიდრე ეს შედგება. აი ესეთი განცდა მქონდა სწორედ იმ დღეს, როდესაც მე რისკი გავწიე და ჩემი ნაწარმოები, რომელიც თან კახის წინადადებით გავზარდე და დავამატე იმ ჰამბურგის ვერსიას კიდევ სადღაც როგორც აღმოჩნდა 18 წუთის მუსიკა. საბოლოო ჯამში ამისთვის ეს ტიკვირა იყო კონცერტამდე და ესეთი რისკი, იმიტომ რომ მეორე განყოფილებაში სრულდებოდა შედევრთა შორის შედევრი. მე-20 საუკუნის მუსიკალურ გზამკვლევს უწოდებენ. ნამდვილად და არა მარტო იმდენ ამას უწოდებენ, რომ სიტყვებით არ გამოხატავს ამას. და იცით, ჩემი მხრიდან აქამდე თუ ისე ვიცხოვრო, რომ საერთოდ მორიდება მქონდა საკუთარი ნამუშევრის საჯარო წარდგენის, აბსოლუტურად ესეთი მშვიდი გადაწყვეტილება მივიღე მე თვითონაც, რომ აი რატომაც არ შესრულებულიყო, იმიტომ რომ რა არის იცით, ყველა ადამიანს მიუხედავად და უშუალოდ თვითდამოკიდებულებისა ან განსხვავებული მონაცემებისა აქვს სრული უფლება საკუთარი აზრის, საკუთარი შემოქმედებითი ნაზრების გამოხატვის და ადამიანებს აქვთ ასევე სრული უფლება ის ან მიიღონ, გაიზიარონ, იმოგზაურონ შენთან ერთად ან არა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ დარბაზში, მიუხედავად იმისა, რომ სრულდებოდა სტრავინსკის კურთხეული გაზაფხული, იყვნენ ადამიანები, ვინც ასევე სიამოვნებით იმოგზაურა ჩემს განცდებთან. ეს ამას მე გავეცანი Facebook-ზე. მათ მოგზაურობა სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ამ მართლაც წარმოუდგენლად საინტერესო კონცერტზე დასწრება. კახის მინდა ვკითხო, რამდენად მნიშვნელოვანია ნიკამ სანაწეღამ ნიკოლოზმა, რომ ერთია როდესაც გიყვარს და ენდობი და შენ ასე ვთქვათ, აი შენ რაღაცა ინტიმურ განცდებს, რომელიც ოდესღაც გადაიტან ერთ ოთახში, რაღაცა ნოტებზე და ფურცელზე, ეს უკვე საჯარო ხდება და ამას მრავალი ადამიანი ისმენს და ეს პასუხისმგებლობა დაგეკისრათ თქვენ, როგორ ამოგზაურებდით აი ამ სამყაროში, რომელ სამყაროზეც ახლა ნიკოლოზი საუბრობდა, იქ მოსულ მსმენელს. თქვენთვის რამდენად საინტერესო იყო აი ამ კონცერტის დირიჟორობა? ну, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ როდესაც კომპოზიტორი ესწრება არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ყველა შემსრულებლის, იმიტომ რომ შენი ამოცანაა, რომ რაღაც გაიგო, ჩაწვდე ბოლომდე რა უნდა და რის გადმოცემა უნდა და იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ანუ თითქმის შეიძლება ითქვას 50%-ია შესრულებაზე დამოკიდებული ნაწარმოების წარმატება, ხო? და ამ შემთხვევაში ეს ძალიან ისეთი ექსტრემალურ რეჟიმში, არასტანდარტულ რეჟიმში მოხდა ამის დაწერა ერთ კვირაში, არ ვიცი პრაქტიკაში ესეთი რამე თუ არსებობს ამ ხელა ესეთი სერიოზული ნაწარმოებების შექმნის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორკესტრმა აი ამ მოკლე დროში ნამდვილად გაუგო ამ ნაწარმოებს და შეძლო რომ მსმენელისთვის მიეწოდებინა ეს იდეა და სულ ისმოდა შემდეგ უკვე მაყურებლის მსმენელის ფიქრები, რომ რაღაც ყველასთვის ეს იყო რაღაც თხრობითი ნაწარმოები, ყველამ რაღაც თავისი დაინახა, თავის ცხოვრებიდან, თავის წარმოსახვით სამყაროში იმოგზაურეს და ნუ ეს ძალიან დიდი სიხარულია ჩემთვის, რომ ეს შევძელით ძალიან მოკლე დროში, რომ ეს რაღაცნაირად მივაწოდოთ. გილოცავთ, რა თქმა უნდა, როდესაც ამ ნაწარმოების პრემიერა შედგა ჰამბურგში, ძალიან ემოციური სიტყვით წარსდგით თქვენ მაყურებლის წინაშე, ანუ შესავალი იქაც გააკეთეთ, როგორც თბილისში და ისაუბრეთ საქართველოს ოკუპაციაზე. ის პერიოდი იყო ზუსტად აპრილი, ხო, 2 აპრილი თუ არ ვცდები, როდესაც ახალი გადმოსვენებული და დაკრძალული იყო არჩილ ტატუნაშვილი და როგორ მიიღო მაყურებელმა, იქაურმა მაყურებელმა საინტერესოა. მე არ ვგეგმავდი საუბარს ჰამბურგის კონცერტზე. თვითონ კონცერტი ჰამბურგში ჩვენი ორკესტრის იყო ფესტივალის დახურვა. ფესტივალი ჰამბურგის ფილარმონიამ მიუძღვნა კავკასიურ ხელოვნებას
და სწორედ აი ყველაზე მასშტაბური კონცერტი ამ ფესტივალის დახურვის შეხვდა გვერგო წილად ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს და ბუნებრივია მთავარი გმირი ამ კონცერტის იყო გია ყანჩელი და მისი მუსიკა და ჩვენ ამ კონცერტის ესე ვთქვათ ჰამბურგისვე დაკვეთა იყო რომ შესრულებული იყო ახალი ნაწარმოები და მე თხოვეს რომ შემექმნა ამ ახალი ნაწარმოები რომელიც დაახლოებით ერთი თვით ადრე დავწერე ამით უნდა გახსნილიყო მე უკვე კონცერტის წინა დღეებში მოხდა აი ეს თუ გახსოვთ კემეროვოს ხანძარი ძალიან იმოქმედა იმ ბავშვების მდგომარეობამდე კიდევ ერთხელ დავწმუნდი იმაში რომ ადამიანების ბედი რამდენად არის დაკავშირებული ამა თუ იმ დაუშვათ პოლიტიკოსთან, ამა თუ იმ ხელისუფალთან, ამა თუ იმ პერსონასთან, ვისაც გადაწყვეტილებების მიღება შეუძლია და შეიძლება ერთმა არასწორმა გადაწყვეტილებამ ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეიწიროს და ან მომავალი შეიწიროს, ან ჯანმრთელობა შეიწიროს და კიდევ ერთხელ გარდა იმ ტკივილისა, რაც უბრალოდ წარმოვიდგინე რა მდგომარეობაში ყოფილი ბავშვები და ეს არ არის ერთადერთი, ხო, ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ამისი. ჩემთვის კიდე ეს გახდა აი სწორედ დაუკავშირდა იმ ისტორიას, რაც მანამდე ჩვენ თავს ხდებოდა, როდესაც 26 დღის მანძილზე ჩვენ ველოდით ჩვენი გმირის გადმოსვენებას. და დაუკავშირდა იმიტომ, რომ იქაც ვიგრძენი, რომ სწორედ ვიღაც ერთეულების აბსოლუტურად ღმერთის წინაშე უპასუხისმგებლო ადამიანების გადაწყვეტილებების შედეგი იყო ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაში მთელი ჩვენი ერი აღმოჩნდა. და ამიტომ აქ როდესაც გამოვედი სიტყვით მე და ვისაუბრე ოკუპაციაზე, ნუ ესე ვთქვათ, არც ისე გავრცელებით, მაგრამ ყველაფერი იცის. ვისაუბრე არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის მოლოდინზე და იმ დამოკიდებულებაზე და იმ მდგომარეობაზე, რაც ქვეყნის მოქალაქეებმა გავიარეთ. ამავდროულად აღნიშნე სწორედ იმ ბავშვების ბედი, რომელიც თავად არიან იმ ქვეყნის იყვნენ იმ ქვეყნის შვილები, რომელი ქვეყნის ხელისუფალის ესე ვთქვათ ვანდალური და საშინელი მოქმედებების გამო საქართველოს არაერთხელ გახდა და ქართველი ადამიანი უთანასწორობის მსხვერპლი და საბოლოოდ დამატებით შევასრულე ნაწარმოები, რომელიც კონცერტამდე 2 დღით ადრე ესეთი მოკლე პიესა დაწერე, რომელიც სწორედ ამ ადამიანების კრებითად ყველა ძალადობის მსხვერპლი ადამიანების და განსაკუთრებით ბავშვების ხსოვნას მიუძღვენი და როგორც მე პუბლიკის გერმანული პუბლიკა აღნიშნავდა და მქონდა საშუალება შევხვედროდი კონცერტის მერე ბევრ მათგანს ისიც კი უნდათ რომ მე გამომეცხადებინა რომ არ ყოფილიყო ტაში ამ ნაწარმოების შემდეგ, იმიტომ ეს ძალიან ემოციური იყო და ესე ვთქვათ ამ ტაშმა განმოხდა პირიქით ეს ემოცია და ესეთი რაღაცნაირი ექსპოზიცია გამოგვივიდა ჩვენ ჰამბურგში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. გილოცავთ კიდევ ერთხელ წარმატებულ პრემიერას ნაწარმოების კონცერტს და დაბადების დღეს. მე მინდა რომ დავამატოთ ჩვენ ვიცი რომ ალბათ რო იწურება და ბევრი ვისაუბრეთ ჩემს მუსიკაზე. მაგრამ იშვიათად ვარ. რა თქმა უნდა. ნებართავს ვიღებ. მე მინდა კახის და ორკესტრს მიულოცო ეროვნულ ორკესტრს ის რაც გუშინ მე გიაყანჩელს შევხვდი და მან მითხრა რომ როდესაც ჩვენ ქვეყანაში არის კარგი კონცერტი ეს არის ძალიან კარგი შემთხვევა და ფაქტი, მაგრამ როდესაც ორკესტრს ნებისმიერ ქვეყანაში ესე თქვა მან მის სიტყვებს ვიმეორებ ორკესტრი ასრულებს იგორ სტრამინსკის კურთხეულ-გაზაფხულს ეს ყოველთვის ყველგან არის მოვლენაო, მაგრამ როდესაც მე მოვისმინე ჩვენ ქვეყანაში ეროვნული ორკესტრის და კახის შესრულებული სტრამინსკის ეს ყველაზე რთული ნაწარმოები, მე მივხვდი რომ ეს მოვლენა ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ჩვენი საორკესტრო ცხოვრების ისტორიაში ბოლო ის 10-20 წელიო, რომელსაც მე ესე ვთქვათ ინტენსიურად ვაკვირდები რაც ხდება და მე ძალიან ვამაყობ და ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია აი ამ ეთერიდან თქვა რომ ამ ორკესტრს რომელმაც ამ რანგის მოვლენას ესე ვთქვათ უმასპინძლა ოპერის თეატრში დღეს ისევ არის კითხვის ნიშნის ქვეშ მისი დარბაზის საკითხი, დღეს ისევ არის კითხვის ნიშნის ქვეშ მისი მომავლის საკითხი, მისი ხარისხიანი განვითარების საკითხი, აქ საოცარი შრომა და საოცარი შედეგების მიღწევა ხდება
აი დამეთანხმება მაინც. იმედია ისმენენ, ვისაც ესეთქებათ და კი, და მე მინდა რომ კიდევ ერთხელ საზოგადოებას და ჩვენი ორკესტრის გულშემატკივრებს ვუთხრა რომ მათი თანადგომა ნებისმიერი ფორმით ეს იქნება სოციალური თანადგომა, მათი გამოხატულება თუნდაც ჩვენს კონცერტებზე მობრძანებით ან ჩვენ ესე ვთქვათ გვერდებზე რაღაც ნებისმიერი შინაარსის ესე ვთქვათ თანადგომით ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ არის რომ ჩვენ ერთადერთი რითაც ამდენამეს ვაკეთებთ ეს მაინც ჯერჯერობით არის რაღაცნაირი ენთუზიაზმი რომელიც ლიმიტი შეიძლება ამოიწუროს თუ სახელმწიფო მიიღო მესმის და მართლაც უცნაურია ნიკოლოზ რომ აი უკვე ამდენი ხანია ასეთი მართლაც მიღწევების შემდეგ სირცხვილია უბრალოდ რომ ისევ ამ თემაზე არის თქვენი მხრიდან საუბარი და მართლაც ალბათ ვისაც ეს არ ვიცი ეხება თუ კი ისმენენ ამას იმედია რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა მოგვარდება თუმცა ჩვენ ვამაყობთ რა თქმა უნდა ეროვნულ სიმფონიური ორკესტრი და გვერდში გიგავართ მაყურებელს კი შევახსენებთ გადაცემის სტუმრები იყვნენ ეროვნულ სიმფონიური ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი კომპოზიტორი ნიკოლოზ რაჭველი და მუსიკოსი კახი სოლომნიშვილი დღევანდელ გადაცემას კი ერისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი უძღვებოდით სასიამოვნო უქმე დღეებს კი სურვებთ ორ შაბათამდე ნახვამდის